გურჯაანში ნავთის ხევზე წყალგამტარის მოწყობა უახლოეს მომავალში დაიწყება სამუშაოების ჩასატარებლად. ტენდერში გამარჯვებული კომპანია უკვე გამოვლინდა. რეაბილიტაციის დასრულების შემდეგ ნავთის ხევის კორექტორი ახტალის ხევს შეუერთდება და ქალაქის ცენტრალური ქუჩის დატბორვას აღარ გამოიწვევს. სამუშაოები რამდენიმე ეტაპს მოიცავს და 950,000 ლარზე მეტი დაიხარჯება. შეგახსენებთ, რომ შარშან ზაფხულს გადაუღებელი წვიმის გამო ნავთის ხევი ადიდდა და მოსახლეობა დააზარალა. სტიქიამ წყალგამტარი დააზიანა, რის გამოც ნალექის დროს მიმდებარე ქუჩა ისევ იტბორება. მომავალი კვირიდან უკვე გაუფორმდება ხელშეკრულება. ჯამში ორი კვირის მანძილზე უკვე კომპანია შემოვა და დაიწყებს სამუშაოებს. სამუშაოები გულისხმობს ძირითადად აი კოლექტორის, სუნთლიანად ახალი კოლექტორის მოწყობას, აი ესეც წოდებული აი ავტოგასამართის სადგურიდან ხევამდე სულ ახალი კოლექტორი ეწყობა. იმის ზევით დარჩენილი პატარა ნაწილი კოლექტორი, სადაც რჩება ძველი, იმის გაწმენდა, ვინაიდან ძალიან კარგი მდგომარეობაშია და უბრალოდ გასაწმენდია და გაიწმინდება და მოკლედ ეს ხევი მოექცევა სულ ამ კოლექტორში და აღარ იქნება ეს წყლის, ჭარბი წყლის ნაკადების გადმოდინება, რაც დღეს ხდება ქალაქში და რაც ყველას ძალიან გვაწუხებს. მაქსიმუმ ჩვენ ესე ვფიქრობთ, რომ ორ კვირაში უკვე სამუშაოები დაიწყება, ალბათ ამინდებით დაწყნადება და მოგცემ საშუალებას და დავიწყებთ სამუშაოები. უბრალოდ ხანგრძლივი პროექტია, ძალიან რთული შესასრულებელი პროექტია, ძალიან რთული სამუშაოებია და ალბათ ხანგრძლივი ცოტა გაიწელება დროში და პატარა დისკომფორტიც გვექნება ქალაქში აკოლექტორულ შენებლობასთან.